ბიზნესი იღებს ხმას რეჟიმის წინააღმდეგ. საპროტესტო აქციებს უერთდებიან IT ტექ კომუნის წარმომადგენლები. ეს ადამიანები 2 კვირა რუსთაველის გამზირზე აპროტესტებენ დასავლური კურსის ცვლილებას, ასევე ითხოვენ უკანონო პატიმრების გათავისუფლებას, ეწინააღმდეგებიან ძალადობას და ახლა ჩვენთან ერთად არის თორნიკე თოხაძე, საქართველოს ინფორმაციულ-ტექნოლოგიური ასოციაციის წარმომადგენელი, თავმჯდომარე უпростоრად. თორნიკე, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად სტუმრობისთვის. პირველ რიგში მინდა გკითხოთ აი ამ გაფიცვაზე, აი ამ პროტესტზე, რაც ახლა იკრებს ძალას და განსაკუთრებით აი ამ ავანგარდში არიან სწორედ IT სფეროს წარმომადგენლები. რა არის ეს თქვენი სათქმელი, რა არის ამ შემთხვევაში? ჩვენ ბოლო პერიოდის განმავლობაში მუდმივად საუბრობდით ადამიანებზე. მე მესმის რომ იმყოფებით ბიზნეს გადაცემაში, მაგრამ ბიზნესს ქმნის ადამიანები და ადამიანების გარშემო ვითარდება ის მოვლენები, რასაც დღეს ჩვენ თვალს ვადევნებთ უკვე მე-14 დღეა. შესაბამისად, IT community-ს დღევანდელი პერფორმანსი ეს არის უბრალოდ საჩვენებელი დემონსტრაცია, ვინაიდან IT უკვე 14 დღეა დაახლოებით 10,000 ადამიანი დგას აქციებზე პერმანენტულად. დიახ, საკმაოდ ბევრი ადამიანი არის და ეს არ არის მაქსიმუმი, ასე ვთქვათ, IT community-ს, ეს არის ის ადამიანები, რომლებმაც დღის ამ მონაკვეთში გამოხატეს თავიანთი პროტესტი. ჩვენ საღამოს ვნახავთ კიდევ უფრო ბევრ ადამიანს IT სექტორიდან და ზოგადად, რო ვთქვათ, დაახლოებით 10,000-მდე ადამიანი მონაწილეობს IT სექტორიდან ამ აქციებში პერმანენტულად 14 დღის განმავლობაში. მე მინდა როგორც ერთმა ადამიანმა და როგორც ამ ქვეყნის მოქალაქემ ჩემი პატივისცემა დავადასტურო ამ ადამიანების მიმართ და ხაზგასმით ავღნიშნო კიდევ ერთხელ რომ ვინ არიან ეს ადამიანები. ეს ადამიანები არიან ძალიან წარმატებული, ძალიან მაღალ ანაზღაურებადი, მოწინავე სექტორში მომუშავე ადამიანები, რომელზეც ნებისმიერი კომპანია საქართველოში თუ საქართველოს გარეთ არ იტყოდა უარს და ნებისმიერ კომპანიას სჭირდება ეს ადამიანები თავისთვის. გულისხმობ სოფლიო მასშტაბით. ესენი არიან ინოვატორები, ესენი არიან სტარტაპერები, დეველოპერები, დიზაინერები, ანალიტიკოსები, არ მინდა რომელიმე მიმართულება გამოვჩეს IT უსაფრთხოების სპეციალისტები და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა ამ ადამიანების მიმართ და მათი ეს ჩართულობა ამ აქციების მთელი პერიოდის განმავლობაში ზუსტად განსაზღვრავს იმ სულისკვეთებას, რაც მთელ სექტორში ხდება. ვინაიდან კიდევ არიან ადამიანები, ვინც ცხადია რაღაც მიზეზების გამო ესე ერთობლივად შეხვედრას ვერ ახერხებს და ერთობლივ აქციებში მონაწილეობს. დიახ, თუმცა საინტერესო იცით რა არის ეს აქციები უკაცრავად არის რაღაცნაირად ეს პერფორმანსები და ცხადია გაფიცვაც თითქოს თვითდინებით ხდება. არ ვიცი თუ მეშლება შემისწორეთ, არ არის ორგანიზებული და თავისთავად მოქალაქეები, ადამიანები, რომლებიც დასაქმებულები არიან ამა თუ იმ სფეროში, გამოხატავენ პროტესტს აი ამ ფორმით. ჩვენ ასევე ვიხილეთ ცოტა ხნის წინ კადრები ერთ-ერთი სადაზღვევო კომპანიიდანაც, სადაზღვევო კომპანიის თანამშრომლები მოწინავ წინ თავიანთი სამსახურის წინ გაიფიცნენ, ცოტა ხნით იქ დადგნენ, ასე გამოხატეს პროტესტი. ხვალაც უნდა იყოს მსგავსი მუხტი და არის ასევე დაგეგმილი, რომ ხვალ 1 საათის განმავლობაში ოფისების წინ გამოვიდნენ სხვადასხვა სექტორში დასაქმებული ადამიანები და ასე გამოხატონ პროტესტი. თითქოს რაღაცნაირად აი ეს მუხტი ყველას ედება და დღეს ძალიან კარგი იყო სასიამოვნო საყურებელი იყო ნამდვილად ამ IT სფეროს წარმომადგენლების აი ეს მსვლელობაც. თქვენი აზრით ამ გაფიცვას, რომელიც ერთი მხრივ არ არის ორგანიზებული, სჭირდება ორგანიზება, სჭირდება თუ არა რაიმე ორგანიზებულ ჩარჩოში ჩაჯდეს და აი რაღაცნაირად ეს გავცელდეს ყველაზე
ფონზე და მათ შორის მსხვილმა კომპანიებმაც აჩვენონ მსგავსი ტიპის პროტესტი. ძალიან კარგი შეკითხვა არის, ვინაიდან ბევრი ნიუანსი არის, რომელიც დასაზუსტებელია ასეთი დემონსტრაციების დროს. ვინაიდან პირველ რიგში უნდა ითქვას ხაზგასმით და ხმამაღლა, რომ ეს არავის ორგანიზაციებს გულისხმობ. არც კომპანიების ორგანიზებულია, არც ასოციაციების ორგანიზებულია. ეს არის ადამიანების სულისკვეთება, ადამიანების ერთმანეთის მიმართ სოლიდარობა და ამის გარშემო, იდეის გარშემო ფიზიკური პირების, კონკრეტული ადამიანების, სპეციალისტების, რომლებიც მათ შორის შეიძლება ფრილანსერები იყვნენ, შეიძლება დასაქმებულები იყვნენ რომელიმე კომპანიაში, მაგრამ ძირითადად ეს გუნდი წარმოდგენილია IT და ტექ სფეროდან. შესაბამისად, იურიდიული ნაწილიც ახლავს ამას თავისი, ვინაიდან გაფიცვის დარქმევა ამ ნაწილში მე მგონია რომ საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი ამას ერქმევა გაფიცვა თუ არ ერქმევა გაფიცვა, იმიტომ რომ შევალთ რაღაც საკითხებში, რომელიც შეიძლება საერთოდ არ იყოს საინტერესო არც ამ ადამიანებისთვის და არც იმ ადამიანებისთვის, ვინც ადევნებს ამ ყველაფერს თვალყურს და მათაც მხრიდან ორგანიზებული უნდა იყოს თუ არა, ეგ არის საინტერესო აი ამაზე რომ იდეალურ შემთხვევაში კარგი იქნებოდა რომ კომპანიების ორგანიზებითაც წარმართული იყო ეს პროცესები, თუმცა ამ შემთხვევაში ამ ადამიანებმა შეძლეს იმაზე უფრო მეტი, ვიდრე შეძლეს კომპანიებმა ეს ადამიანები უფრო გამბედავები არიან, ლაღები, თავაწეულები, თავისუფალი მოქალაქეები და მომავლის ქართველები, ასე ვთქვათ. კი ბატონო, მადლობა. მინდა კითხოთ აუცილებლად იმ შეხვედრაზე, რომელსაც თქვენ ესწრებოდით ევროპარლამენტის დელეგაცია საქართველოშია, ევროპარლამენტარები აქ იმყოფებიან და პირდაპირ გმოვენ ამ ძალადობას, გამოთქვამენ არიან ქართველების გვერდით და პირდაპირ გვეუბნებიან, რომ საქართველოს ევროკავშირს ჭირდება საქართველო, ჭირდება დემოკრატიული ღირებულებების ქვეყანა და ისინი აი ამ ძალას ხედავენ ხალხში და ამას ღიად აცხადებენ. თქვენ რა მოისმინეთ, რა იყო თქვენი სათქმელი პირველ რიგში მათთან და როგორი იყო უკავშირი? ჩვენ გქონდა შეხვედრა ორი მსხვილი ასოციაციის ფარგლებში, სადაც მოусმინეთ ევროკავშირის ელჩს და ზუსტად ამ შეხვედრიდან მოვდივარ ახლა თქვენს ეთერში. ძირითადი გზავნილი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის, არის ის, რომ ევროპის კარი ჩვენთვის ღიაა და ჩვენ ჯერჯერობით არ ვართ იმ ეტაპზე, არ ვიმყოფებით, რომ ჩვენთვის რაიმე გადამწყვეტი მომენტი ევროკავშირთან თანამშრომლობის ან ურთიერთობის დამდგარიყო, მაგრამ ძირითადად ყველა გზავნილი მიმართულია მთავრობის მისამართით და მაქსიმალური მხარდაჭერა ხალხის, რაც ყველაზე შთამბეჭდავად დამამახსოვრდა ამ სიტყვებიდან, ესე იგი ელჩის სიტყვებიდან იყო, რომ ევროპა ვერ იქნება სრულყოფილი საქართველოს გარეშე. ანუ ეს ძალიან ესეთი მამაღალია და ძალიან სასიამოვნოა მოსასმენია. თუმცა აუცილებელი ჩვენ ყველას გვესმის, რომ ქმედითი ნაბიჯების გარეშე, აქტიური მოქმედების გარეშე, მათ შორის საზოგადოების სხვათა შორის მე ვუსმინე რასა იანუკოვიჩი ეს გამოსვლასაც დელეგაციის ხელმძღვანელ უკაცრავად იუკნევიჩიანეს გამოსვლას და ის აცხადებდა პირდაპირ, რომ ევროკავშირს ჭირდება საქართველო და ევროკავშირი კიდევ უფრო ხმამაღალი უნდა იყოს თავის გადაწყვეტილებებში. მაინტერესებს თქვენ თუ მოისმინეთ მათგან რაიმე ქმედითი, რას აპირებენ, იქნება ეს სანქციებთან დაკავშირებით 16 დეკემბერს ისინი იკრიბებიან ბრიუსელში და ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია ორშაბათი ჩვენთვის. ამ საკითხზე ძირითადად დიპლომატიური ლექსიკით შემოიფარგლებოდნენ, ასე ვთქვათ, ოფიციალური პირები. მკვეთრი განცხადებები არის იმასთან დაკავშირებით, რომ მიმდინარეობს აი ამ პროცესის მზადება და მე მესმის, რომ ალბათ რაღაც კონფიდენციალური დეტალებიდან გამომდინარე, ამაზე ესე ბოლომდე საუბარი ვერ მოხდება. თუმცა მე კმაყოფილი ვარ ამ შეხვედრის
ამ შეხვედრის შედეგით, ასე ვთქვათ, რა ინფორმაციაც გვაქვს მიღებული, დამაიმედებელი ინფორმაცია, მაგრამ ხაზგასმით მაინც ეს იქნება IT სექტორი, სხვადასხვა სექტორი, თუ მთლიანად ქართული საზოგადოება, ბიზნეს საზოგადოება, მათ აქტივობაზე და მათ მოქმედებებზე არის დამოკიდებული ყველაფერი საბოლოო ჯამში. კი ბატონო, მათ შორის მინდა კითხოთ აუცილებლად აი ამ დაპაუზებულ გადაწყვეტილებებზე, საინვესტიციო მოლაპარაკებებზე, რომელიც რაც ახლა ბუნდოვანია თავისთავად. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, რას გეუბნებიან თქვენი დასავლელი პარტნიორები, რას ექმნება დღეს საფრთხე რეალურად მაყურებელსაც რომ ვუთხრათ და რა ტიპის გადაწყვეტილებებს იღებენ ახლა ინვესტორები? ჩვენ ვიღებთ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ძალიან რთულია ბიზნეს დეტალებში შესვლა ან სექტორის ზოგადად პარამეტრებზე, ინვესტიციებზე, შემოსავლებზე საუბარი, ვინაიდან ვიღებთ წერილებს ჩვენი უცხოელი პარტნიორების მხრიდან, რომელიც არის ამაღელვებელი წერილები, პირდაპირ გაგებით, რომ რა სიტყვებით გამოხატავენ ისინი ჩვენ სგვერდით დგომას და საქართველოს როგორ იმედიანად უყურებენ და ბოლომდე სჯერათ, რომ არ მოხდება საქართველოში ის, რაც ასე ვთქვათ, პროცესები შეიცვლება და დაბრუნდება ევროინტეგრაციის გზაზე ქვეყანა. დიახ, და მათ ეს ძალიან უნდათ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მათი სურვილი არის ძალიან თუმცა მეორე მხრივ საინტერესო აი ნდობის აღდგენა როგორ მოხდება შემდგომ, ან როგორ შეხვედრდება. ეს არის უკვე პრაგმატული ნაწილი, ეს არის უკვე პრაგმატული ნაწილი და ეს ყველაფერი, ეს ემოციები ნიშნავს, რომ პრაგმატულ ნაწილზე ძალიან დიდ გავლენას მოახდენს საბოლოო ჯამში. თუ მათ ამ ემოციების საპირწონე შედეგები აქედან არ მიიღეს ამ პროცესებიდან, შემდეგ ეს უკვე აისახება, ასე ვთქვათ, პრაგმატულ გადაწყვეტილებებს, როგორიცაა საინვესტიციო და ასე შემდეგ. დღესდღეობით გვაქვს სექტორში ესეთი სიტუაცია, რომ ძირითადად დოვლაც სექტორში ვინც უნდა ქმნიდეს რუსთაველზეა მთელი IT სექტორი და წარმოუდგენელია განვითარებაზე საუბარი, როდესაც ყველაზე ღირებული ინტელექტუალურ რესურსს ხელკეტებით, გაზის კაფსულებით და სხვადასხვა საშუალებებით პოლიცია დევნის და ეს ადამიანები არიან გარკვეულწილად სტრესის ქვეშ, მათი პროდუქტიულობა არის დაბალი, ეს ახდენს ყველაფერზე გავლენას და საერთაშორისო პარტნიორები ამას კარგად ხედავენ და აღიქვავენ, შესაბამისად მათი მოლოდინები არის ჩვენს მიმართ ბუნდოვანი, მათ ვერ ხედავენ მკაფიო სურათს და ისევ და ისევ ამ ადამიანებთან მათი პერსონალური კავშირების და კონტაქტების საშუალებით ცდილობენ, რომ მუდმივად იყონ კონტაქტზე, არ გაწყვიტონ კავშირი და დამაიმედებელი სიგნალებით, ასე ვთქვათ, შეაგულიანონ ეს ადამიანები. რაც შეეხება კონტრაქტებს, უშუალოდ მოლაპარაკებებს, ჩვენ გვაქვს უკვე შემთხვევები, სადაც კონტრაქტები პაუზდება, არ ხდება არსებული კონტრაქტების გაწყვეტა და ცხადია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი შედეგი მოყვა ამ ორკვირიან გამოსვლებს და ორი კვირის მთლიან პერიპეტიებს, რაც მოხდა, ეს არის იმიჯის შელახვა. ICT სექტორს დღეს დაზიანებული აქვს იმიჯი, ვინაიდან ერთის მხრივ სანქციების მუქარა ისმის, მეორეს მხრივ ასეთი მდგომარეობა არის უშუალოდ ქვეყანაში, რაც შუქდება საერთაშორისო მედიის მხრიდან და მესამე ნაწილი არის ეს თვითონ პროდუქტიულობაზე ახდენს ძალიან დიდ გავლენას და ისეთი აქტიურები ვეღარ ვართ უკვე ბოლო ორი კვირის განმავლობაში მათ შორის საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობის თვალსაზრისით. არის მცირე სიგნალები, რომელიც დაკავშირებულია ტექნოლოგიურ გადაწყვეტილებებთან წვდომის ნაწილში, იმიტომ რომ მოქმედებს გარკვეული ვალიდაციის, გარკვეული due diligence-ის პროცესები, სადაც რამოდენიმე მსხვილმა ბრენდმა, საერთაშორისო ბრენდმა, ასე ვთქვათ, ყვითელი ზონა მიანიჭა საქართველოს და განსაკუთრებით გადიან საქართველოდან მიმართვებს, ეგრეთ წოდებული request-ებს, რომელიც საქართველოდან იღებენ, განიხილავენ სკრუპულოზურად, კომპანიებს ჰქონდათ მოთხოვნა სადამფუძნებლო დოკუმენტაციაზე დამატებითი ინფორმაციის, მათი წარმომავლობის შესახებ საქმიანობის, ანუ როდესაც ეს ჩვეულებრივი მომენტია, რომ პროგრამული უზრუნველყოფა შეიძინოს ქართულმა კომპანიამ ან არაქართულმა საქართველოდან, ამ შემთხვევაში ეს პროცესი ბოლო პერიოდში გაგართულდა.
დიახ, მესმის ურთიერთობები გართულებულია, რაღაცა ბიზნეს ოპერაციებიც თითქოს დაპაუზებულია და ყველა აი ამ გაუგებრობის დასრულების მოლოდინშია. დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად იყო თორნიკე თოხაძე, საქართველოს ინფორმაციულ-ტექნოლოგიური ასოციაციის თავმჯდომარე.